მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ გაკვეთილში ვისწავლით child combinator-ის თქვათ თვისებას, თუ რას აკეთებს ის და როგორ რაში გამოიყენება. ეს child combinator-ი წარმოადგენს CSS-ში ეგრეთ წოდებულ მეტობის ნიშანს, ალბათ ხშირად შეგხვედრიათ და ჩემ სტუდენტებს მოკლედ ხშირად თქვენ თხოვმე კითხები თუ როგორ მუშაობს ეს და ასე შემდეგ და მოკლედ გადავწყვიტე, გადავიღო ახლა მაგალითის ვიდეო თუ რაში გამოიყენება და რისთვის. მაგალითისთვის გაკეთებული მაქვს უბრალოდ მარტივი ფაილი, გვერდიგვერდ მაქვს გახსნილი index.html და style.css-ი, სადაც მაქვს გაკეთებული ეგრეთ წოდებული parent div და ამ div-ში არის ორი იერარქია, ანუ კიდე ორი იერარქია, ერთი არის უბრალოდ პირდაპირი შვილი აი ამ parent class div-ის, ხოლო ამ div-ში კიდევ არის ერთი div-ი, ანუ რეალურად გვაქვს ჩვენ სამი დონის div-ი. პირველი არის კლასით parent-ი და შემდეგ მასში მოთავსებულ ორცალ divs, მოკლედ არავითარი კლასები არ აქვს, უბრალოდ divებია და ამ ყველა divs-ზე ვრცელდება აი ეს თვისებები, აი ეს თვისებები. CSS თვისებები არის მინიმუმ 100 პიქსელი სიმაღლეში და სიგანეში, ასევე აქვს ჩარჩო, რაღაცა წითელი ფერის ჩარჩო და აქვს მერჯინები გარშემო 20 პიქსელი და აქვს ასევე ყველას თეთრი ფერის ფონი. მოკლედ, მოდი ახლა გავიაროთ თუ რა არის ეს კომბინატორი და რისთვის გამოიყენება. მაგალითისთვის გავაკეთოთ ესეთი რამე, ანუ დავწეროთ მოკლედ ეს parent div-დან, ეს მეტობის ნიშანი, აი ზუსტად ამას ეწოდება ეგრეთ წოდებული child კომბინატორი და დავწეროთ div და მაგალითისთვის გავაკეთოთ შემდეგი რამე. ამ div-ს უბრალოდ შევუცვალოთ ფონის ფერი წვანეთ. აი ესე წვანეთ და დავაკვირდეთ თუ რა მოხდება ჩვენს ბრაუზერში. ესე გადავიდეთ, დავარეფრეშოთ და დავინახავთ შემდეგს, რომ აი ეს კონკრეტული div-ი ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ div-ი, ანუ პირდაპირი შვილი, რომელიცაა ჩვენი parent class-ის div-ის, შეიცვლის ფონის ფერს და გახდება მწვანე. ამის უფრო მეტად სადემონსტრაციოთ, მოდი უბრალოდ outget და აი ეს კომბინატორის ნიშანი ჩვენ უბრალოდ წავშალოთ. აი ეს უბრალოდ დროებით მოვაშოროთ, აი ესე და დავტოვოთ ესე. ეხლა რა მოხდება? დარეფრეშების შემდეგ თუ დააკვირდებით, დარეფრეშების შემდეგ, ანუ გვერდის განახლების შემდეგ, ჩვენ parent div-ში, ანუ აი ამ div-ში არსებული ნებისმიერი div-ი, ნებისმიერი დონის იერარქიით, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება პირდაპირი შვილი აი ამ კონკრეტული div-ის, თუ მასში მოთავსებული div-ი, ყველა შეიცვლის მოკლედ ფონის ფერს და მიიღებს მწვანე ფერს. ანუ კიდევ რო გავაკეთოთ ჩვენ აი აქ ერთი ცალი div-ი და ეს განვაახლოთ, აი დააკვირდეთ, ამას ცოტა ისე მოვწევ. მოკლედ, რამდენი div-იც არ უნდა გავაკეთოთ, აი ეს თვისება გავრცელდება ყველაზე. მაგრამ როგორც კი ჩვენ აი აქ გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებულ child combinator-ს, მაგ შემთხვევაში განვაახლოთ და დავაკვირდეთ რა მოხდება. ეს მეტობის ნიშანი გამოიყენება იმ ელემენტების გასასტილად, რომელიც არის კონკრეტული tag-ის ან სელექტორი დავარქვათ, ანუ ამ შემთხვევაში parent selector-ის პირდაპირი შვილი. ამ შემთხვევაში ეს პირდაპირი შვილი არის div ელემენტი და თუ დააკვირდებით, აი ამ parent ელემენტის პირდაპირი შვილი არის აი ეს div-ი. აი ეს div-ი და ამ შემთხვევაში ეს თვისებები გავრცელდება მხოლოდ და მხოლოდ აი ამ div-ზე, აი ამ div-ზე და არა მასში მოთავსებულ ელემენტებზე. მოკლედ, ამ ნიშანს ეძახიან ხომ ეგრეთ წოდებულ direct childs, ანუ direct child ქვია ხა აი ამ შემთხვევაში აი ამ div-ს და ეს ქართულად დაახლოებით ესე ითარგმნება, რომ პირდაპირი შვილი და არა კიდევ მასში არსებული სხვადასხვა იერარქიის ელემენტები. ანუ მოდი კიდევ ერთხელ შევაჯამოთ. child combinator-ი, აი ეს თვისება, მეტობის ნიშანი, ორ ელემენტ შორის CSS-ში გამოიყენება იმ შემთხვევაში, თუ გვინდა ჩვენ კონკრეტული ელემენტის ეგრეთ წოდებული direct child-ის გასტილვა, ანუ პირველი შვილის გასტილვა და არა მასში კიდე მოთავსებული კონკრეტული ელემენტების. იმედი მაქვს, სწორად გაიგეთ ეს ყველაფერი.
აუცილებლად გააკეთეთ ერთი მაგალითი, რომ თქვენს მიხვდეთ, ფიქრობ, კარგი წარმოსაჩენი მაგალითი იყო ეს, რომ კარგად გაიაზროთ და ამის მერე, მოკლედ ამ გაკვეთილის მერე თქვენ აღარ გექნებათ კითხვები თუ როგორ მუშაობს და არის რაში გამოიყენება ეს მეტობის ნიშანი CSS-ში და მოკლედ იმედი მაქვს მოგეწონათ დღევანდელი ახსნა. თუ მოგწონთ, რასაც ვაკეთებ, გამოიწერეთ არხი, გაუზიარეთ მეგობრებს და შემოგვიერთდით ჩვენს სოციალურ ქსელებში, უფრო Telegram-ში ან Discord-ში და კითხვების შემთხვევაში თუ რაღაცას ვერ აკეთებთ, ჩვენი საზოგადოება დაგეხმარებათ, არიან ადამიანები, რომლებიც ეგრევე დაგეწერენ რაღაცა კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხს. ასევე თუ ხართ პირველად ამ ვიდეოზე და გაინტერესებთ აი ეს კოდები რას ნიშნავს, როგორ მუშაობს, შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი, გადახვიდეთ შესაბამის playlist-ში და სრულიად ნულიდან ყოველგვარი ცოდნის გარეშე დაიწყოთ უფასოდ ვებ პროგრამირების შესწავლა და პირველი ნაბიჯების გადადგმა. და მოკლედ აი ამ გაკვეთილის ფმული ასევე იქნება ვიდეოს აღწერაში მითითებული. შეგიძლიათ გადახვიდეთ და იქ უკვე ტექსტური სახითაც იქნება მოცემული რეალურად თუ რას გულისხმობ. ეხლა ამით დაგემშვიდობებით, მოკლედ მომავალ შეხვედრამდე, გამოიწერეთ არხი არ დაგაუწყდეთ. კარგად.